რატომ გადავწყვეტეთ თავის დროზე ბათუმში ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს გათავსებ? საქართველოს ასეთი სასწავლებელი ჭირდება დღეს ჰაერივით. დღეს ჩვენ ვართ კონკურენციაში თანამედროვე ტექნოლოგიებისა. Როცა ჩვენ შევქმნით ლაზიკა და დიდგორი, ჩვენი სამხედრო ტექნიკა, უპილოტო საფრენი აპარატები, სწორედ მაშინ გაგვიჩნდა აზრი, რომ ჩვენ გვჭირდება ასევე ჩვენი სახში გაზრდილი სოფლიო კლასის ინჟინერები. იმიტომ რომ ჩვენ თუ მარტო ქართველებს გავუშვებთ უცხოური სასწავლებლად, ის საუკეთესო მათგანს ის უცხოური უნივერსიტეტი ან ფირმა დაიტოვებს და ჩვენ გვჭირდება რომ ხალხი აქ იყოს, აქ სწავლოს. ამიტომ აზრი გაჩნდა რომ ეს უნივერსიტეტი გვჭირდება, ჩვენ გამოვაშენეთ ეს შენობა, რომელიც არის ნამდვილად სოფლიო არქიტექტურული შედევრი, ყველა სპეციალისტის დასკვნით. ნამდვილად ყველა საამაყო შენობა საქართველოს და ყველაზე მაღალი შენობა კავკასიაში, როგორც სიმბოლო იმისა, რომ ყველაზე კარგ რაღაცას ჩვენ ვაძლევთ განათლებას და დებთ ფულს და ყველა რესურსებს განათლებაში. რატო ბათუმში და რატო ამ ადგილს? იმიტომ რომ ბათუმში ჩვენ მივახციეთ ბოლო თვეებში იმას, რომ სეზონი გახდა 6 თვე, მაგრამ დანარჩენი 6 თვე ქალაქი უნდა ცოცხლდეს. აი ეს ელიტ ინფრასტრუქტურა, კაფეები, პატარ-პატარა მაღაზიები, ხალხს ასაკვებს. ვიღაცამ უნდა გამოიყენოს, სიცოცხლე უნდა იყოს. და ამისათვის აქ ჩამოვა ბევრი უცხოელი სტუდენტი, ბევრი ქართველი სტუდენტისავე, ბევრი პროფესორი და ერთ სიტყვით ქალაქისთვისაც, ქალაქის გაცოცხლებისთვის ეს არის სასიცოცხლოდ აუცილებელი. ქართველი სტუდენტების 80% და ჩვენ ველაპარაკებთ ამერიკელებს, რომ ფული უნდა გამოიყოთ 100 მილიონ დოლარზე მეტი და ჩვენც ყოფდით ფულს, 80% ქართველი სტუდენტების აქ ისწავლიდა უფასოდ. ესე იგი მიიღებდა ისეთივე კლასის განათლებას, იმიტომ რომ აქ ჩამოვლენ საუკეთესო პროფესორები დაწვრილებული ამერიკიდან, ევროპიდან, ქართველები ვინც დაბრუნდებიან და მათ შორის საქართველოს საუკეთესო სპეციალისტები, აქ ქართველები მიიღებენ უმაღლესი კლასის განათლებას და განსაკუთრებით იმ ოჯახების წევრები, რომელთაც საშუალება ფულის გადახდის არ აქვთ. ამიტომ მე საერთოდ არ მესმის, როგორ შეიძლება აი ამ შენობაში მერის განთავსება და უნივერსიტეტის გამოსახება. რისი სიმბოლოა ეს? როგორ უნდა მოხდეს ამის გამართლება? იმიტომ რომ სოფლიოს ნებისმიერი მერი ენატრებდა, რომ ასეთი უნივერსიტეტი მის ქალაქში გაკეთებულიყო. უნივერსიტეტს მოყვება განვითარება, პრესტიჟი, ინვესტიცია. და ამის მოკლედ მერიამ გაასახლა უნივერსიტეტი და საერთოდ თვითონაც თან იძახია რომ მარტო მერია კი არა შეპესები, ესე იგი მაგალითად დასუფთაების შეპესა უნდა შესახდეს ამ ლამაზ შენობაში, ალბათ თავისივე ინსტრუმენტებით და თავისი რაღაცა სპეციალური მოწყობილობებით, ხო? ნუ ახლა მე ტალიბანიზმის გარდა ამას ვერაფერს ვერ უწოდებ სამწუხაროდ. და მე მინდა კიდევ ერთხელ უთხრა საქართველოს მთავრობას, პრემიერ-მინისტრს, რომლის გადაწყვეტილება იყო ეს, გადახედოს ამ გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ თუ ის არ გადახედოს, ადრე თუ გვიან მაინც გადავხედავთ და ამ მერიას მაინც გაუშვებთ ჩვენ აქედან და მაინც დავაბრუნებთ აქ უნივერსიტეტს, მაგრამ დაუკარგავთ ძალიან ბევრ დროს. და ახლა ჯიბრის და ჯინის და სააკაშვილის საწინააღმდეგოდ რაღაც კეთების რო არ დაივიწყეთ რომ მე ვარსეობ, მაგრამ გაიხსენეთ რომ საქართველოს ჭირდება განათლებული თავობა, გაიხსენეთ რომ ჩვენ გვჭირდება განვითარება, გაიხსენეთ რომ ჩვენ გვჭირდება ხვალინდელი თხე. და ამიტომ ამ უნივერსიტეტს ჭირდება დღეს გადარჩენა. და ამ ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ეს არის დღეს სასიცოცხლოდ აუცილებელი. პრაქტიკულად ყველაფერი რაც მოვაწყეთ, ლაბორატორიები, ტექნიკა, ავეჯი, ყველაფერი ჩამოუგლეჯიათ, ჩამოუფხრეციათ უბრალოდ. გაუტანიათ და სადაც წაუყრდით. აი პირდაპირ შევარდნენ როგორც არ ვიცი დამპყრობლები და წაიღეს ყველაფერი რაც უკვე იქ მოწყობილი გამზადებული უნივერსიტეტისთვის. არ ვიცი მე ამას რა ქვია და როგორ შეიძლება ამას 21 საუკუნეში ის კი არა ხელისუფალი, საერთოდ ადამიანი ამას აკეთებს, ხო? მით უმეტეს თუ თავის ქვეყანა უყვარს და რაღაცა მაინც გაიგებს. აქ იყო აუდიტორიებისთვის გამოყოფილი 4000 კვადრატული მეტრი. ეს არის შედარებით პატარა აუდიტორია და არის ამაზე დიდი აუდიტორიებიც, სამი ამხელა. სარდაფში არის სპეციალური იზოლაცია ასევე ლაბორატორიებისთვის, სამეცნიეროსთვის. და საბოლოო ჯამში ეს 4000 მეტრი და აქეთ ეზოში უნდა მოშენებულიყო, უკვე მარტში უნდა დათვალიერიყო მეორე 4000 მეტრი. 8000 მეტრი ამ უნივერსიტეტს აქვს გამოყოფილი მხოლოდ აუდიტორიებისთვის გეგმით. და 8000 კვადრატული მეტრი. ეს არის საკმაოდ სოლიდური უნივერსიტეტის მთელი კორპუსი. და ამის გარდა ზედა ადმინისტრაციული შენობა, რომელიც არის ნახევარი უნდა იყოს ადმინისტრაცია უნივერსიტეტის და მეორე ნახევარი უნდა იყოს ჩამოსული მთელი მსოფლიოს საუკეთესო პროფესორების, მათ შორის უცხოეთში მოღვაწე ქართველების, მათ შორის თბილისის საუკეთესო პროფესორებისთვის სასტუმრო, სადაც ისინი უნდა ცხოვრობდნენ და ასწავლიდნენ სტუდენტებს უკვე ქვედა აუდიტორიებში. ასე რომ ყველაფერი არის გათვლილი იმისათვის, რომ ამ უნივერსიტეტმა იფუნქციონიროს სრულფასოვანი საუნივერსიტეტო ცხოვრებით და აბსოლუტურად ყველაფერი ქონდეს ისე, როგორც მე მინახავს სოფლიო საუკეთესო უნივერსიტეტებში. და ბურაკს უნდა გავხსნათ ჩვენს და всё ბურაკი. აი ეს ტერიტორია მთლიანად იყო შემოფარგლული, გამოყოფილი უნივერსიტეტზე პრაქტიკულად ზღვამდე. და კემპუსისთვის ამას უფრო დიდი ადგილი აქვს, ვიდრე საქართველოში ნებისმიერ სხვა უნივერსიტეტს ერთად აღებულს. აქედან ემატებოდა ბიბლიოთეკის შენობა, კიდევ 4000 კვადრატული მეტრი, რომელიც გაზაფხულზე უკვე მთავრდებოდა და უკვე ამისთვის საბიუჯეტო სახსრებიც იყო გამოყოფილი და უკვე პროექტიც პრაქტიკულად მზად იყო და რომელიც უკავშირდებოდა ამ შენობას და აქ გარშემო კემპუსი, ისე როგორც ნახეთ სტუდენტებისთვის რამხელა დასაჯდომი ადგილია, რომ მათ პრაქტიკულად ხოდეთ გარაჯდომის საშუალება, როგორც ეს გვირახავს საუკეთესო უცხოურ უნივერსიტეტებში, როგორც ეს მინდოდა რომ ყოფილიყო და მინდა რომ იყოს საქართველოში. ეს არის ერთ სიტყვით საუნივერსიტეტო შენობა და არანაირად არ არის მორგებული მერიას, იმიტომ რომ ბევრი სხვა რაღაცაა, რაც მერიას საერთოდ არაფერში არ ჭირდება.